Шавели Абано Омало საავტომობილო გზის 23 კილომეტრზე გაწმენდითი სამუშაოები დაიწყო. Ადგილზე მუშაობს მძიმე ტექნიკა, რომელიც თუშეთიდან და თუშეთთან დამაკავშირებელ ერთადერთ საავტომობილო გზის მონაკვეთს ჩამოშლილი ქვაღორღისგან ათავისუფლებს. გზა სავარაუდოდ მაისის ბოლოს უკვე გაიხსნება. Სამუშაოს კი შეპესე გერალი ახორციელებს. Გზის მოვლა პატრონობაზე სავარაუდოდ პასუხისმგებლობას ახალი კომპანია აიღებს. Შეგახსენებთ, რომ თუშეთის საავტომობილო გზა მაისის შუა რიცხვებიდან ოქტომბრის ბოლომდე დიდთოლობის გამო 6 თვის განმავლობაში იკეტება. Ზამთრის პერიოდში გზის გახსნამდე თუშეთში დარჩენილ მოსახლეობას ვერტმფრენი ემსახურება. დაიწყო თუშეთთან დამაკავშირებელი შაველი აბანო ომალო საავტომობილო გზის გაწმენდითი სამუშაოები. ამ დროისათვის გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს 25 კილომეტრზე. სავარაუდოდ თუშეთთან დამაკავშირებელი გზა მაისის ბოლოს კი გაიხსნება. Автомобиль близко к станции, адгилобил მოსახლეობას, შინაგან საქმეთა სამინისტროს, ერთ ტრენი ემსახურება.